გამარჯობათ, ამ ვიდეოში განვიხილოთ ბრაუზერი, რომელიც ეწოდება Torch. მის ავტორია თქვენ შეგიძლიათ ამ ვებგვერდიდან, რომელიც ზემო ყრე აღწერაში და თქვენ შეგიძლიათ გადახვიდეთ და გადმოიწეროთ ეს ბრაუზერი. კარგი, აქ გვაქვს ღილაკი free download. შედეგადაც მოხდება მისი გადმოწერა. კარგი, დავალოდოთ, ფայლის ზომა არის 2 მეგაბაიტი. არის გადმოწერილია და დავიწყოთ მისი ინსტალაცია. აქ ჩვეულებრივი საინსტალაციო გვერდია, ანუ გავირჩევთ ენას, იყოს ინგლისური, ოკეი. Accept, install და დავალოდოთ მის ინსტალაციას. კარგი, ინსტალაცია მორჩა და გავუშვათ პროგრამა. კარგი, პროგრამა ჩართულია, ნუ დააკვირდებით ძალიან გავს ვიზუალურად Google Chrome-ს, მაგრამ ნუ დამატებული აქვს სხვადასხვა ფუნქციები. კარგი, გავირჩევთ პირველი ფუნქცია, ეს არის Torch Music. და მასდაჯერ შემთხვევაში გადავალთ სხვადასხვა შემსრულებლის ალბომებზე. აქ გვაქვს სხვადასხვა მომღერლები, ასევე ჩვენ შეგვიძლია აქ მოვძებნოთ ჩვენ სასურველი მუსიკა და ნუ ჩვენ შეგვიძლია აქ მოვუსმინოთ თავის მუსიკებს. კარგი, ავირჩიოთ მაგალითად, ნუ მოვძებნოთ, მოდი Eminem, და ნუ შევიდეთ მასში, აქ გვაქვს სხვადასხვა მისი ალბომები, რომლებსაც ჩვენ შეგვიძლია მოვუსმინოთ. მაგალითად ავირჩიოთ აი ეს. არის ეს და აქ გამოიჩნდება თავისი ანუ სახელი, აქ არის თავისი მუსიკის სახელი, რომელსაც ასრულებს და ასევე შეგვიძლია ნებისმიერი ავირჩიოთ და მოვუსმინოთ მას. ასევე შეგვიძლია ჩვენ პლეილისტებში დავამატოთ, ამისთვის საჭიროა გავიაროთ ავტორიზაცია ჩვენ Facebook-ის მეშვეობით და ნუ ის ავტომატურად დაემატება აი პლეილისტში. მოკლედ, ნუ საკმაოდ საინტერესო ბრაუზერია, თქვენ ესე როგორ გამოიყენებთ მას. ასევე აქ გვაქვს ტორენტი შეგიძლიათ აქ დაამატოთ, გადმოიწეროთ, მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურებისათვის. ნახვამდის.